Bruxelles, schradat kmada misi shesrulebis gzebi. Tavroba samokmedo gegma daamtkitsa. Ეს დოკუმენტი, რომელშიც მითითებულია კონკრეტული თარიღები და პერიოდები, რომელსაც დროსაც ჩვენ გადავდგათ კონკრეტულ ნაბიჯებს. როგორ იზეიმებს საქართველოს სტატუსის მიღებას? გავმართოთ საერთო სახალხო ეროვნული გამარჯვების ზეიმი და კონცერტი და ერთად აღნიშნოთ ეს ისტორიული გამარჯვება ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის. Ან ჩვენი მთავრობის, ჩვენი ხელისუფლების მუშაობის. Garitsqo pirdapir etherši. Nika Melia gagdebulia, Kiprosuli gegma shesrulebuli. Es politikuri gadatsqatileba tavad Nika Melia miigo. Didi gamkhetkileba natsionalur mozdraobashi. Zalian samartsqino da dabios aktsieli iqo Levan Khadbeishvilis pridan. Chemtvis analogi albat chemexserebashi tu moizebeba es gakhat sabchokavshiros dros. Vinanobs rom Khadbeishvilis khmamitsa. Stormi shavzvaze Sakartvelo, Ukraina, Bulgareti, Rumineti, Turketi. Ადმეტრიანი ტალღები, ციკლონი და დატყორილი სანაპიროები. მოქალაქეებს ყოველ მაქსიმალურად თავი შეიკავონ სანაპირო ზოლში გადაადგილებისაკენ. რა სიმძლავრი შტორმია შავ ზღვაზე და როდემდე გაგრძელდება? ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Când ucurat curier 9 საათზე დღეს 27 ნოემბერია, გიყვებით დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამოშვიდობის. საღამოშვიდობისა. Შავი ზღვას ტექიის ზონა, შტორმს, რომელიც ახლაც გრძელდება შავი ზღვის რეგიონში, სინოპტიკოსები ისტორიაში ყველაზე მასშტაბურს უწოდებენ. ყოველ შემთხვევაში, მას შემდეგ, რაც მეტეოსადგურები არსებობს, 8 ბალი, ყველაზე დიდი 10 მეტრიანი ტალღები ყირიმში დაფიქსირდა. ბოლო 100 წლის განმავლობაში ასეთი რამ არ მომხდარა. დაზარალებულია შავი ზღვის აუზის ყველა ქვეყანა. დატყორილია სანაპიროები, ძლიერი ქარიშხლის გამო დაწყვეტილია ელექტროგადამცემი ხაზები. Არის მსხვერპლი ზოგიერთ ქვეყანაში, საგანგებო მდგომარეობაც კი გამოცხადდა. აკვატორიაში გემების მოძრაობა შეზღუდულია, ქარის სიჩქარემ საათში 154 მეტრს მიაღწია. Piki tsuhel iqo karishkhals da zlier shtorm zogan tovli da erto isits bolo 40 tsilis manzilze qolaze mashtaburi. Adit da mdinareebi sashishi zonebidan saqiro gaxda atobit atasi adamianis evakuatsia milionobit ojaxi ki elektroenergiis garashia darchenili. Gagrastan akhlos mdebare adlershi shtormi tsunamshits ki gadaizarda stikia moitsva Ukraina, Ruseti, Bulgareti, Rumineti, Turketi da sakartvelo sadats mteli sanapiro zoli datqorilia. Shavi zghis portebi gacherebulia sheperkhebit mushaobs rkinigza gadaido atobit avia reisis სტიქიას, რომელიც მთელი რეგიონი დააზარალა, უკვე უწოდეს საუკუნის შტორმი. Ეს ქობულეთია სტიქიის ზონა. Სოციალურ ქსელში გავრცელებულ ამ ვიდეოში კარგად ჩანს, რომ ტალღა სანაპირო ზოლის შემდეგ დასახლებულ პუნქტამდეც აღწევს. Ძლიერ შტორმთან გამკლავებას ზღვისპირა ქალაქი დილიდან ცდილობს. Დატბორილია საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები, ქუჩები, სავაჭრო ობიექტები. Ყველაფერი შემოგვინგრია, პირველი სართულების მთლიანად დატბორილი გვაქვს. Წუხელი დაიწყო ქარიშხალი, გადაგვიხადა თავზე სახურავები. Am dilit 7 საათი იქნებოდა დაიწყო შტორმი. Როგორც კი დამშვიდდება ამ მინდი შტორმი, დაიწყება ზარალიც და მაქსიმალურად დაიწყება აღდგენითი სამუშაოები. Ამ ეტაპისათვის შეთქმულება არ არის შემოსული, ჩვენი ყველა სამსახური მუშაობს, გასულები არიან მოსახლეობასთან და მიმდინარეობს სამუშაოები. Ციკლონმა პრობლემები შექმნა ფოჩი, ძლიერმა ქარმა შენობებს სახურავი ახადა, დაზიანებულია ავტომობილებით. Ღამის საათებში დაწყებულ გრიგალს წვიმა მოხვა. Მოვარდა გადახსნა სახურავი, თხრიშინა წვიმა წამოვიდა და რავი რემონტი ახალი გაკეთებული და მიზიანა მანქანა დავისდა და მიზიანა. Შავ ზღვაზე 8 ბალიანი შტორმია, სტიქიის ეპიცენტრია ბათუმიც. დაზიანებულია სანაპირო ზოლი და ინფრასტრუქტურა. ძიმე ტექნიკა დილიდან ზღვაში შემავალ სანიაღვრე ჭებს ასუფთავებს. Მერიის და შესაბამის საგანგებო სამსახურები მობილიზებულია, ყველაფერი გაკეთება რომ გამოდარებისთანავე მოხდეს ინფრასტრუქტურის აღდგენა, ასევე მინდა მოქალაქეებს ყოველ მაქსიმალურად თავი შეიკავონ სანაპირო ზოლში გადაადგილებისაკენ. შავ ზღვაზე განვითარებული ციკლონის გამო სპეციალურ განცხადებას ავრცელებს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური და მოსახლეობას აფრთხილებს სანაპირო ზოლთან გადაადგილებისგან თავი შეიკავოს. საქართველოში შტორმის სიმძლავრე შემცირება სხვალიდან დაიწყებს. ქარიკი სავარაუდოდ კიდევ რამდენიმე დღე გაგრძელდება. Ხვალ შტორმი შესუსტება დაახლოებით 5 ბალამდე მოსალოდნელი და 29 ნოემბერს შესუსტებისკენ მთლიანად წავა.
როგორც ასეთი ეს ციკლონმა თავისი შედეგი მაინც გამოიღო დღეს მკვეთრად შეიცვალა ამინთი აღმოსავლეთ საქართველოშიც ძალიან მკვეთრად ეცემოდა ტემპერატურა რთული მდგომარეობაა მეზობელ სახელმწიფოებში შავი ზღვის ციკლონისგან გამოწვეულმა შტორმმა ორი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა თურქეთში სტიქია თავდაპირველად კონიასა და სინოპის რეგიონებს დაატყდა სრულიად დაიტბორა ქალაქი იზმირი შტორმის შედეგებს ახლაც ებრძვიან სტამბოლში ანკარაში ბურსაში ანტალიასა და ადანაში განადგურებულია საცხოვრებელი სახლები და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა ციკლონის შედეგად განვითარებული ძლიერი ქარისა და თოვის შედეგად ორი ადამიანი დაიღუპა ბულგარეთში არიან დაშავებულებიც ასობით ადამიანი დახმარებას ითხოვს ქარიშხალის გამო ქვეყანაში საგანგებო ვითარებაა გამოცხადებული დაზიანებულია საქალაქთაშორისო საავტომობილო გზები ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში 1000-ზე მეტ დასახლებას ელექტროენერგია არ მიეწოდება უღელტეხილზე მთელი ღამე მძიმე ვითარება იყო მიუხედავად იმისა რომ ვიცოდით ბევრი პრობლემა ჰქონდა გზა მაინც ღია დავტოვეთ ჩამოწვა ზვავი გზები წაქცეული ხეებით იხერგება სურათი მძიმეა რუმინეთსა და მოლდოვაშიც ამ ქვეყნებში განგაშის წითელი სიგნალია ამოქმედებული არის მსხვერპლი ექსტრემალურ პირობებში უწევთ მუშაობას სამაშველო სამსახურებს უკრაინაშიც აქ თითოვლობის გამო ხილვადობა სტიქიის ზონაში პრაქტიკულად საერთოდ არ არის კიევში განგაშის მეორე დონეა ამოქმედებული უმძიმესია მდგომარეობა ოკუპირებულ ტერიტორიაზეც არიან გარდაცვლილებიც ხენემში გაითიშა წყალი ელექტროენერგია გათბობა დონეცკში კი 500,000 ადამიანი დენის გარეშეა დარჩენილი აქ ქარის სიჩქარე წამში 40 მეტრს აღწევს საგანგებო ვითარებაა გამოცხადებული ოკუპირებული ყირიმის ტერიტორიაზეც სტიქიას აქ ერთი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა არიან დაშავებულებიც კლინიკაში ამ დროისთვის 7 პირია გადაყვანილი ძალიან საშიში იყო, სახლში წელამდე წყალი იყო. ძალიან მეშინია, ყველაფერი სწრაფად მოხდა. ციკლონმა საკუთარი კვალი უკვე დატოვა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე. სანაპირო ზოლის განადგურების შემდეგ წყალმა საცხოვრებელი სახლები დატბორა გაგრაში. შტორმმა ქალაქის ცენტრალური წყალსადენი დააზიანა. ანალოგიური სიტუაციაა სოხუმშიც. ცენტრალური სარკინიგზო ხაზი დაზიანდა სოჭში. ზარალსიცვლის შავი ზღვის აკვატორიის მოსაზღვრე ყველა ქვეყანა მათ შორის საქართველოს შეჩერებულია პორტების მუშაობა სპეციალისტები მდგომარეობის დასტაბილურებას უახლოეს რამდენიმე დღეში ვარაუდობენ საქართველოს ბრიუსელის 9 დათქმის შესრულებას იწყებს უკვე მზად არის სამოქმედო გეგმა, რომელიც დღეს მთავრობის ხდომაზე დამტკიცდა. დოკუმენტში, რომელიც რეფორმების თანმიმდევრობას განსაზღვრავს, გაწერილია ვადებიც და პასუხისმგებელი უწყებებიც, მათ შორის არის დეოლიგარქიზაციის გეგმა, რომელიც ვერეციის კომისიის რეკომენდაციებით დაიწერა. საქართველოს სამოქმედო გეგმა ევროკომისიასაც გადაეგზავნება. ხელისუფლება გამოხატავს მზაობას ითანამშრომლოს ყველასთან, ვისთვისაც საქართველოს მიზანი გახდეს ევროკავშირის წევრი პრიორიტეტია. იმისათვის, რომ პოზიციები შეჯერდეს, შეიქმნება სხვადასხვა პლატფორმაც. დოკუმენტი მოიცავს მართვსაჯულებას, ანტიკორუფციულ მიმართულებას, საკანონმდებლო მუშაობის დახვეწას. ცხრა ნაბიჯით საქართველო ევროპის გზაზე წინ წაიწევს, მანამდე კი ქვეყანამ 15 დეკემბერს კანდიდატის სტატუსი უნდა იზეიმოს. როდის გამოქვეყნდება დოკუმენტი სრულად და პოლიტიკური სუბიექტებიდან ვინ არის მზად, რომ ბრიუსელის 9 დათქმის შესრულებისთვის აქტიურად ჩაერთოს პროცესში ქეთა ზამთარაია ამ თემით პირდაპირ ეთერში. რა წერია მთავრობის მიერ დამტკიცებულ სამოქმედო გეგმაში და როგორ ჩამოყალიბდა პუნქტების შინაარსი, ეს ცნობილი მას შემდეგ გახდება, როდესაც დოკუმენტი პირველ რიგში გადაეგზავნება ევროკომისიას, ამის შემდეგ კი მთავრობა გაასაჯაროვებს დოკუმენტს, როგორც სახელისუფლებო პარტიის, ასევე მთავრობის წარმომადგენლები აცხადებენ, მათი მთავარი მიზანი არის ის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შესრულდეს ევროკომისიის რეკომენდაციები დღეს ასევე კიდევ ერთხელ მოუწოდეს პოლიტიკურ ოპონენტებს იმის თაობაზე, რომ მაქსიმალურად გაიაზრონ საკუთარი პასუხისმგებლობა ამ პროცესში. ოპოზიციის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ მათ არ აქვთ განცდა იმის, რომ ფუნდამენტურ რეფორმებთან დაკავშირებით მთავრობა გადადგამს ადეკვატურ ნაბიჯებს, თუმცა მათი უმრავლესობა მაინც ფიქრობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ შეიქმნება სამუშაო ჯგუფებში, ფორმალურად მაინც მიიღონ მონაწილეობა.
Eurocomisiis ცხრა დათქმის შესრულების სამოქმედო გეგმა დამტკიცებულია. Მთავრობამ თითოეული რეკომენდაციის შესრულების ხედვასთან ერთად მათი განხორციელების ვადებიც გაწერა. Სამოქმედო გეგმის დამტკიცებასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა. Ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, მიზანი ერთია, რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს გაწერილი პუნქტების შესრულება. Მთავრობის მეთაურის თქმით, ამ პროცესში აქტიური კომუნიკაცია ექნებათ ევროპელ პარტნიორებთან. Premier-ministris განცხადებით მთავრობამ დეოლიგარქიზაციის სამოქმედო გეგმაც დაამტკიცა. დავამტკიცებთ დეოლიგარქიზაციის სამოქმედო გეგმას, რომელიც გათვალისწინებული იყო და განსაზღვრული იყო ესედაც და არის შემადგენელი ნაწილი ამ 12 პრიორიტეტის დახლობგვის ამ 9 ნაბიჯის მიხედვით ჩვენ ავიღეთ ვალდებული ამის სამტკიცების თაობაზე. თითოეულ ამ ასე ვთქვათ ნაბიჯზე თუ ამ გადასადგმელ ნაბიჯზე და რეფორმებზე გვაქვს კონკრეტული ხედვა, გაწერილი იქნება შესაბამისი სამოქმედო გეგმაც და ვადების, შესრულების ვადებიც. ბატონ დარჩიაშვილს ექნება კომუნიკაცია ამის ევროპელ კოლეგებთან, მეც მექნება შეხვედრებიდან კომუნიკაცია ჩვენს ევროპელ კოლეგებთან და ამ ინფორმაციას მივაწოდებთ მათ. ჩვენი, რა თქმა უნდა, ყველას საერთო სურვილი არის, რომ რაც შეიძლება მალე იქნას შესრულებული ყველა ეს რეფორმა, რომელიც არის გათვალისწინებული ამ 9 ნაბიჯში. Სამოქმედო გეგმის დეტალები და რეფორმის დღის წესრიგი სწორედ პრემიერის ხელმძღვანელობით გამართულ ევროინტეგრაციის უწყებათაშორისი კომისიის ხდომაზე განიხილეს. რეკომენდაციების განსახორციელებლად გადასადგმელი ნაბიჯები, პასუხისმგებელი უწყებები და შესრულების ვადები. საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, დოკუმენტში ყველა დეტალი გაწერილია. ილია დარჩიაშვილმა დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრა რეკომენდაციების შესრულების პროცესში ყველა მხარის ჩართულობის მნიშვნელობაზე. Ერთ-ერთი მთავარი სულისკვეთება ამ დოკუმენტის არის ის, რომ საქართველოს ხელისუფლება, მართველი გუნდი გამოხატავს მზაობას ძალიან აქტიურად, ითანამშრომლობს ყველა დაინტერესებულ მხარესთან, შეიქმნება შესაბამისი პლატფორმები იმისთვის, რომ შეჯერდეს პოზიციები. კითხვები კი არ უნდა დასვას ოპოზიციამ, უნდა მიიღოს შემოთავაზება, რომელიც არაერთხელ გაკეთებულა მართველი გუნდის მხრიდან, მიიღონ მონაწილეობა სამუშაო რეჟიმში, საპარლამენტო სივრცეში. ჩვენი ოპონენტები, ოპოზიციური პარტიები არაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საქართველომ წარმატებით განაგრძოს ევროინტეგრაცია. ჩვენ, რა თქმა უნდა, გვეჩქარება, რაც მალე გახდება ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის სრულფასოვანი ოჯახის სრულფასოვანი წევრი. Процесში ჩართვის სანაცვლოდ ოპოზიციის ნაწილი ხელისუფლებას საკუთარ წინადადებებს თავასობს. ნაწილი მუშაობისთვის მზად მხოლოდ საპარლამენტო ფორმატებშია. ნაწილს კი მიაჩნია, რომ პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში ყველა დათქმა შესრულდება. ჩვენ თავს სადაც ხედავთ, ეს უკვე დავაფიქსირეთ. ჩვენ თავს ხედავთ სამუშაო ფორმატებში იმისათვის, რომ ეს ხრა დათქმა შესრულდეს. მიუხედავად იმისა, რომ არ გვაქვს არანაირი ფუნდამენტური ცვლილებების იმედი, ფორმალურად მონაწილეობის საკითხს მაინც განვიხილავთ სხვა ოპოზიციურ პარტიებთან. თუ არიან მზად რეალური რეფორმებისთვის, ჩვენ მაგიდაზე დიდი ხანია გვიდებს კონკრეტული წინადადებები და ცხადია, მზად ვართ, რომ ამ წინადადების ირგვლივ შევიდეთ დიალოგში. მაგერ ვართ კომიტეტის თომაზე მოვალ, პლენარის თომაზე მოვალ, მეტი არ ვიცი რა გავაკეთო. თუ ვინმე ერთობა და უხარია ქართულ ეცნებასთან და ერთად ჯდომა სამუშაო ჯგუფებში, ჩვენ ამის წინააღმდეგები არ ვართ. ოპოზიციის განცხადებების ფონზე მართველი ძალა დარწმუნებულია, რომ პარტიები ამ შემთხვევაშიც საკუთარ ინტერესებს დააყენებენ წინ და პროცესის საბოტაჟის მცდელობაზე უარს ვერ იტყვიან. მე მაინც გონია, რომ საბოტაჟის რეჟიმი არ მოიხსნება, იმიტომ რომ მუშაობაში ჩართვა იმას გულისხმობს, რომ არგუმენტი უნდა წარმოადგინო, შენი ხედვა უნდა წარმოადგინო და იქ უკვე უნდა გაამჟღავნო, გინდა თუ არა საერთოდ რომ საქართველო ამ ევროპულ გზაზე იდგეს და პოზიციებს იძლიერებდეს ამ ფორმატში. ეს პოლიტიკური სპეკულაციებისათვის ძალიან რთული იქნება, ვისაც ეს სპეკულაციები აქვს არჩეული თავის სტრატეგიულ გეგმას. ოპოზიცია საშერებავთ ხოლმე იცით გულწრფელად, უბრალოდ ეს თხოვნა რიტორიკა შეიძლება დარჩეს, მაგრამ მაინც ხელს ნუ შეგვიშლიან და დახმარებას არავინ თხოვს. ხელს ნუ შეგვიშლიან, საბოტაჟირებას ნუ მოახდენენ უბრალოდ ამ ყველაფრის. მაქვს უნეგატიურესი მოლოდინი ჩვენი ოპონენტების მხრიდან, რა თქმა უნდა, ყველას არ შეეხება ეს, მაგრამ განსაკუთრებით მათი მხრიდან, ვინც რადიკალურ ოპოზიციას წარმოადგენს, არათუ მოლოდინი მაქვს და ვარაუდი შეიძლება გამოთქვა. პირდაპირ დარწმუნებით, დაბეჯითებით და მთელი პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ ისინი კვლავ შეეცდებიან ამ პროცესის საბოტაჟირებას. მათ ყველაზე ცუცი ზმარში ისიც კი ვერ წარმოედგინათ, რომ საქართველო
მიიღებდა კანდიდატის სტატუსს და ჩვენ ამას უკვე პრაქტიკულად შეგვიძლია თქვა, უთხოვარად ველოდებით დეკემბრის შუა რიცხვებში. გეგმა კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით რევოლუციური, რადიკალური და ძალადობრივი გეგმა მათ ჩაეშალათ. ცხრა პრიორიტეტთან დაკავშირებით მომზადებული სამოქმედო გეგმა უახლოეს მომავალში ევროკომისიას გადაეგზავნება. 14-15 დეკემბერი, ეს არის თარიღები, როდესაც საქართველო ევროპული საბჭოსგან საბოლოო გადაწყვეტილებას ელოდება კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. ამ საკითხზე დღეს მთავრობის ხდომაზე საკმაოდ ვრცლად ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, პარლამენტთან მუშაობის შედეგად მათ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭება საერთო ეროვნული ეგრეთ წოდებული გამარჯვების ზეიმით აღნიშნონ. 14-ში ან 15 დეკემბერს ველოდებით უკვე საბოლოო გადაწყვეტილებას. ევროპული საბჭოს საბოლოო გადაწყვეტილებას სტატუსის მონიჭების თაობაზე. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა გუნდში მსჯელობა, პარლამენტთანაც ქონდა საუბარი და გადავწყვიტეთ, რომ იმის დამიხედვით, როდის იქნება გადაწყვეტილება, 14-ში ან 15-ში, ამ თარიღს დავაზუსტებთ, ალბათ 15-ში მოხდება ეს. 15 დეკემბერს გვინდა გავმართოთ საერთო სახალხო ეროვნული ზეიმი, ასეთ დავარქვათ, გამარჯვების ზეიმი და კონცერტი და ერთად აღნიშნოთ ეს ისტორიული გამარჯობა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის და ჩვენი მთავრობის, ჩვენი ხელისუფლების მუშაობის. ევროკომისიამ საქართველოსთან დაკავშირებით იმისთვის, რომ ქვეყანა მიიღოს ევროკავშირის წევრობაზე კანდიდატის სტატუსი, დადებითი რეკომენდაცია 8 ნოემბერს მიიღო. მადლობა. ბრიუსელის 9 დათმის შესრულების სამოქმედო გეგმაზე ქეთი ზანთარაია საუბრობდა. შტორმია ნაციონალურ მოძრაობაშიც ნიკამელია გაგდებულია კეზერაშვილის კვიპროსული გეგმა შესრულებული. ლევან ხაბეიშვილმა მისი წინამორბედი პირდაპირ ეთერში ხელმოწერილი ქაღალდით გარიცხა, რომელიც მას ფორმული ჟურნალისტებმა მიაწოდეს. ამით ერთობის მანიფესტი საბოლოოდ იქცა ნაციონალური მოძრაობის დაშლის მანიფესტად. ყოფილ მართველ პარტიაში დიდი განხეთქილება დაიწყო, აღშფოთებულია ძველი გვარდია. შავი საქმე, რომელიც ხაბეიშვილს გააკეთებინეს, მოქმედ თავმჯდომარეს შესაძლოა ძვირი დაუჭდეს. ისინიც კი, ვინც თავმჯდომარის არჩევისას ხმა კეზერაშვილის ფავორიტს მისცა, დღეს ნანობენ, რომ ხაბეიშვილი შემოხაზეს და ყოფილი თავდაცვის მინისტრის ტელევიზიაში დადგმულ სპექტაკლს მდაბიო საქციელს უწოდებენ. შედეგად სულ უფრო იზრდება მათი რაოდენობა, ვინც ლევან ხაბეიშვილის გადადგომას ითხოვს. მათ შორის არიან სააკაშვილის ახლო გარემოცვის წევრები, თუმცა ეს შესაძლოა კვიპროსის გეგმის ნაწილიც კი იყოს. ხაბეიშვილის ხელით მელია გააგდო და ახლა ხაბეიშვილს სხვა ფიგურით ჩაანაცვლებს. იქცა თუ არა სტუდიაში მიწოდებული ფურცელი დოკუმენტად და არსებობს თუ არა იურიდიული ძალის მქონე საბუთი, რომელსაც ნიკა მელია აღარ არის ნაციონალური მოძრაობის წევრი. ანუკა ბუავა მოგუყვება პირდაპირ ეთერში. არსებობს თუ არა სამართლებრივი დოკუმენტი იმ გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც ლევან ხაბეიშვილმა საჯაროდ სატელევიზიო ეთერით გამოაცხადა. დღეს ეს შეკითხვა მთელი დღის განმავლობაში ისმოდა და უნდა ითქვას ის, რომ ყოველ შემთხვევაში ამ წუთის მონაცემებით იურიდიული ძალის მქონე დოკუმენტი არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა ამ დრომდე არასაჯაროებს მსგავსი ტიპის დოკუმენტს, თუ კი მათ ეს აქვთ. ერთადერთი, რაც ოფიციალურ დოკუმენტად შეიძლება ჩაითვალოს, პარტიის ბოლო განცხადება არის, რომელიც ლევან ხაბეიშვილის მხრიდან ნიკა მელიას პირდაპირ ეთერში გარიცხვის შემდეგ გავრცელდა, სადაც ვკითხულობთ, რომ ნიკა მელია ნაციონალურ მოძრაობას აღარ წარმოადგენს, საკითხი დახურულია და ამ თემაზე კომენტარები აღარ გაკეთდება. ეს ყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამარცხვინო შეურაცხყოფელი დამამცირებელი აქტი. ყოფილი თავმჯდომარის სათქმელი მედიასთან დღეს ნიკა მელიას თანამოაზრეებმა გააჟღერეს და ლევან ხაბეიშვილის მართვის სტილს საბჭოური უწოდეს. ნაციონალურ მოძრაობაში მორიგი განხეთქილების მიზეზი ხაბეიშვილის ერთ-ერთი სატელევიზიო ინტერვიუ გახდა, სადაც პარტიის მოქმედმა თავმჯდომარემ ყოფილი ფაქტობრივად პირდაპირ ეთერში გარიცხა. საპასუხოდ და პარტიის დაზიანების გამო ნიკა მელიას გუნდმა დღეს ლევან ხაბეიშვილის გადადგომა მოითხოვა. ადამიანი, ვინც ახლა სიცხვილი მოუტანა საკუთარ პარტიას ხათო პოლიტიკურ ველს, უნდა წავიდეს. მე მგონია, რომ უნდა წავიდეს დაუყოვნებლივ. სამარცხვინო და მდაბიო საქციელი იყო ლევან ხაბეიშვილის მხრიდან. ჩემთვის ანალოგი, ალბათ ჩემი ხსენებაში თუ მოიძებნება, ეს გახლავთ საბჭო კავშირის დროს პოლიტიკური ბიუროს წარმომადგენლების კრიტიკისთვის ადამიანებს პარტიიდან რიცხავდა და რაღაც არჩევნებს უწესებდნენ. ნუ ცოტა წარმოუდგენელი ამბავი არის. ნიკა მელიას პარტიიდან გარიცხვის გადაწყვეტილება ლევან ხაბეიშვილმა ფორმულას ეთერში გააფორმა, სადაც წამყვანების წერილობით კითხვაზე ხელი მოაწერა და დაადასტურა, რომ ნიკა მელია პარტიის წევრი აღარ არის და არც ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს. არ არის. არ არის.
Modit, ce nu ți-a tăuș interpretarea bisupleva, avem modisrom. Mokmed tavshdomares politikuri gadaqvatilebis gamo dges partiis ukhutsesi da matchoris politsapchos mokmedi tsevrebits da upirispirtnen. Saakashvilis ertgulma tanamebzolebma pirdapir tkves rom partiis lideris ganatskhadi matvis kategoriulad miughebelia. Ert-erti pirveli Georgi Baramidze iqo romelmat cheutankhmebeli pozitsiebis gamo partiuli tanamdebobis datobebats ki ar gamoritskha. Naționalurii moderați din Melias Garișcu își cunosc de gheață vida bar. Tu ce mi am să cât și partea este amșdom arestan și autan xablova. Naționalurii moderați bis politicuri să am dinostan și autan xablova cei tuleva. Bzadvar amșdom arestada generalurim divanș ce mi am tânăm de băbidanți asfalze miumarto. Xavișum a pierd a pierdeter și rătca a câte magaz cuia săjarot kikus poziția și chatgoma amșdom arest kiara naționu badat verbicuip. Scăpăsirem tu menajos, jurnalistis conspect, tavjdomare, helsat certes, rasat sodauba. Levan Xabeishvili gadat scotile barts, mokmedi management, ism hardam cereb, mamoizones, Gheorghe Mumladze, plankba, naționalul moderaoba și crizisul vitarebis shekhmnis gamo, pasuhisgebloba, srulat Levan Xabeishvili, da, kisrada, pirda, pirutra, tu dakavebul poziție, stava dartatoveps, am gadat scotile bis mirebas, partei, scebrebi, aizulepen. Им сакцил трат шайдна чема партиис тамждомаре цивилизебул сазогадоебаши тамждомаре эсети ганцхадбис мери твитон гаакетебда ганцхадебас гададгромис таобазе ли ром ар арис эс пасухис гирси партиис тамждомарис пасухисгеблобис сакитхсе саубарс гаурбиан националури моздраобис цэврэби винц леван хабейшвилис позициас этанхмеба амбобен ром мелиан партиидан цасвлис гадацотилеба тавад мииго эс политикури гадацотилеба тавад никам мелиан мииго роდესაც ман президенти саакашвили შემოთავაზებაზე თქვა უარი და ხელი არ მოაწერა ერთობის დოკუმენტს რომელიც იქნებოდა შანსი მისი რეინტეგრაციისთვის პარტიაში თვითონ პირადად ანა წიფლიძესთვის ნიკა მელია დიდი ხანია უკვე აღარ არის ამ პარტიის წევრი ლევან ხაბეიშვილის განცხადებას დღეს პარტიიდან წასულებიც გაემიჩნენ ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრები ამბობენ რომ პარტიის გადარჩენის ერთადერთი გზა თავმჯდომარის გადადგომა და პოლიტსაბჭოს ხელახალი არჩევნებია პარტიიდან გარიცხვა მე გამიგია კომუნისტური პარტიიდან არც გამიგია ამ ორი ცხვა რას ნიშნავს ერთადერთი გამოსავალი არის რომ გადადგეს თავმჯდომარე გაუქმდეს თავმჯდომარის თანამდებობა და გარდა ამისა უკვე ჩაინიშნოს პოლიტსაბჭოს არჩევნები ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე დაპირისპირება მართველი გუნდის შეფასებით ლოგიკურ დასასრულამდე მიდის ქართულ ოცნებაში ამბობენ რომ ლევან ხაბეიშვილის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური აღსასრულის დასაწყისი იქნება საერთოდ პარტია არასდროს ეს არის უკვე სატელევიზიო პროდუქტად ცნობილი და სატელევიზიო პროდუქტად არსებული სხვანაირად ეს პარტია არსებობს უკვე სტრუქტურებიც აღარ აქვს ვის რიცხავენ სატელევიზიო ეთერში რაღაც ხელმოწერებს აგროვებენ ძველი ამბებით გვახსენდება ამასთან დაკავშირებით ბრძოლაც არის ბიუჯეტიდან თავის დროზე მოპარული და შემდეგ სხვადასხვა შავთუ სხვადასხვა ბიზნესებში დატრიალებული ფულისთვის ბრძოლა და გავლენებისთვის მათი პარტნიორების მიერ ჩატარებული საველე სამუშაოების დაყნობის მოკლევები ცხადდება იქაც კი დრამატული ვარდნა აქვს რეიტინგის რაც მოძრაობაში რომ ესეთი ამბავი ხდება არის კარგი იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ასეთი ამბავი მოხდება რაც მოძრაობაში მით უფრო არჩენენ ისინი თავიანთ სახეს ეს ემსგავსება ყველაფერი თამაშს და ეს არასერიოზული დამოკიდებულებაც მე მგონი მაინდამაინც კარგი სანახავი არ არის მისი ლიდერის ასეთი ცოტა ამჩატებული დამოკიდებულება საკითხებისადმი არ გამოიყურება კარგად. პოლიტიკური მარცხი, რომელიც განიცადა ნაციონალურმა მოძრაობამ, გრძელდება და ფიქრობ, რომ ძალიან მალე პრაქტიკულად სრული აღსასრულით ამ პოლიტიკური პარტიისა დასრულდება. თავად ლევან ხაბეიშვილს მედიასთან დამატებითი განმარტებები დღეს აღარ გაუკეთებია. მისი პირდაპირ ეთერში ხელმოწერილი გადაწყვეტილება მალევე იქცა ოფიციალურ დოკუმენტად და განცხადება მოგვიანებით სოციალურ ქსელში უკვე პარტიის სახელითაც გავრცელდა. განცხადებაში წერია, რომ ნიკა მელია ნაციონალურ მოძრაობას აღარ წარმოადგენს, ეს საკითხი დახურულია და ამ თემაზე დამატებითი კომენტარი აღარ გაკეთდება. Cer pechi ce artca Dani stari şem de cheli ga artca sahe şi boloski ahal gazrda calz gashlili Dana orger mokniat. Tsnobil mam sahi o bandare per maga habu aşuma imave kabum calze cahetis gzat ke tsulzem de bare sa patrulo polisi şeno bisti nizalada. Reperi mas da sahi cer bita ce mukrebo da tum tam scurp mam odzrau iman kanis kari ga agoda sa şulat gzazem dgar sa patrulo ekipaj suhmo.
Patrul scăpus de sacabla da de unde bădăștir da. Chiar și zdrăski reperis mancând de norșe cu da pasoa buli narcoticuli nuțiare ba alfa PVP amoires. Ca xabu așulist în am de exact mi axlar am deri me muhli tari sagzuri tum tam masmale gira o tiga atau supleben. Cartolim sahi obidar reperit arsulși tare ertel piguri rebda criminalur cronicas ma chori saprangeci. Otxjer gasa martlebul scăpus morik sasa martlom de atia tazlariani gira o tiga atau supleben. Reperi Mosamartli Tamar Mchedlishul Magirao Sanat Slotgaat Havisupla Kalze Zala Dobis Mazze Mukaris de Narko Dana Shaulis Braldebit Dakave Buli Kaha Abuashuli Sapatimros Atieta Silaris Gadahti Sanave Datoveps. Mosamartlis gadaçqotileba momgherlis advokatebistvis moulodneli arqopilas xtomis dasrulebis shemdeg interesebis damtsolebma tkves rom kholot khalis mkhridan politsiistvis mimartva dakavebis sapudzveli ar unda gamkhdariqo. Ramen tsitsebuleba pravis madasrulebeli sakmeshi ar arsebobs, mas aranairi zaladoba ar chaudenia da aranairi danashauli. Ar shekheba mosamartlis gadaçqotilebas, bunebrevia mosamartlis mie dadgine 29-ian vladashi chven shesamsat gadavirti tanxas an uzomenqot izravi khonebit. Sakalako sasamartlos gadaçqotilebas prokuratura gaasaçiurebs braldebis mkhare ganmartavs rom konkretuli mtkitsebulebebis samartal damtsolebs ukve mopovebuli akt mat choris aris chvenebebits garemoebebis ertoblioba ki prokuroris tkmit adastureps rom kaxa abuashulma igive kabum khalze izalada da narko danashaulits chaidina braldebis mkhare samedicino ekspertizis pasukhsats elodeba romelits daadgens ras saxis dazianebebi khonda reperis tanmkhleb khals. Saubari genderul nișnit, ca altă mimar tamo gidebuli, zaladobas de la Bucharaze, rac, ecuenobis motivit ca un dinare obda, pralde bui țarsul și organzrahi de nașa ulei, bis na sama trebuie, macioris, narcoticul sa șorii, bisul ca nașa zene și rac, fahnișul narcoticul sa șorii, bai cu altă pe veru. Braldebebze tavat kabus sasamartloze arapheri utkvams da mkholot mosamartlis kitkhvebs pasukhobda dakavebis dghidan tsnobili iqo rom momgherali da msakhiobi artsert sardgenil bralshi tavs damnashavet artsnobda. Kaxa Abuashuli 25 noiembrie Kaxetis gzatketsilze daakaves chatarebuli sagamozebo mokmedebebit irkveva rom danashaulis dges momgherals da mastan ertat mqop akhalgazrda khals avtomobilshi konflikti mouvidat gamozebis informatsiit reperma savaraudo mskhverbs pekhshi danis tari chaartqa dasakhichrebit daemukhra da tsivi iaraghi ramdenjerme mouknia dapirispirebis fakti samartal damtsolebma shenishnes avtomobils daedevnen gaacheres da kabu daakaves. Rustavi Orma, Prime House, finalistii sunt crălobi, sunt stelobi, excluziuri, cadre, bimoi, povestaris, video, masala, sadat, carga, chans, rogordaie, schataus, dani, ce era rebuli, odzdeotic, lis, Gheorghi, Gwelesiani, Costa, Saniki, Jesramosas, Kulmkardi, Sareši, Ramde, Nimečrilova, Aks, Mirenebuli. Am dros panas, kertelis, kučazem, debare, bina și Costa, Saniki, Zisgarda, misim, ciret, lovani, zimada, deda, im, kofe, bodne. Prime House, finalist, ma, ojahis, eurebis, dat, sua, sada, dat, audam, scos, hal, chartul, ichu, bigau, martatum, sa, Gheorghi, Gwelesiani, zgani, era rebach, aurze gamosulma mezobeoma shezlo. Costa Sanikidze operatsiis shemdeg tavs ukve kargad gznobs, tumtsa amdromde ara aks pasuxi kitkvaze, ratom gatsira is sasiktvilot utsnoba mamakatsma danashaulis motivze, isev dums Gheorghi Gwelesianits. Kurieri PS-ის მიერ მოპოვებული ეს ვიდეო შესაძლოა სისხლის სამართლის საქმის მთავარი მტკიცებულება გახდეს. ჩანაწერში კარგად ჩანს თუ როგორ დაესხა თავს კოსტა სანიკიძეს დანით შეიარაღებული მამაკაცი. შემთხვევის ტელეფონით გადაღება სანიკიძის ოჯახის წევრმა მოასწრო და მასალა უკვე გამოძიებასაც აქვს. Ეს არის ერთადერთი პირდაპირ მტკიცებულება, გარდა იმ მოწმეთა ჩვენებებისა, რომლებიც ასევე პირდაპირ მტკიცებულებები იქნება. Ეს არის ის მტკიცებულება, რომელიც ამხელს დამნაშავეს სისხლის სამართლის დანაშაულის ჩადენაში. გამოძიება აღნიშნული შესახებ გვაცნობა, რომ ის როგორც მტკიცებულება დაერთვება აუცილებლად საქმეს. Kurieris informatsiit braldebuli Gheorghi Gwelesianis mama dges sakutari iniciativit Kosta Sanikidzis interesebis damtsvals shekhvda. Savaraudot 24 წლის თავდამსხმელი, რომელიც Sanikidzis სახში შეიჭრა და მას მძიმე ჭრილობები მიაყენა, დაზრალებულთან მორიგებას ცდილობს. Შეხვედრის დეტალებზე დაკავებულის ოჯახს საუბარი არ სურს. მე ოჯახი სახობენ, ხომ სახში და თამაზს უდებარ. შეიძლება შეხვედრა. მორიგებაზე ხომ არ არის საუბარი, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ.
Tavat Costa Sanikidzis mdgomareoba akhla stabiluria, man Rustavi ortan detalurat gaikhsena tu rogor ganvitarda moulenebi taudasqmis dges. Shiiaragebul adamias khvtebishi shveli khelebit. Vtsilobdi mishebochvas, azovi chemi mkhridan fizikuri dapirispireba moqmi. Miigo ramodenime, me misgan kheli ar momkhvedria. Me misgan momkhda dana ramodenime je. Costa Sanikidzis natkvams Rustavi oris mier gasajaroebuli chanatsarebis amqvarebs. Kadrebshi chans isis tu rogor aqenebs sitqvers sheuratsqopas taudamsxmeli Costa Sanikidzes da misgan dajinebit itkhos karis gagebas. Gano, 28 დედასთან ერთად ვარ შენი? 28 ჯარში როგორ მაგე? 28 წლის გიორგი გველესიანი სამართალდამცველებმა თავდასხმიდან რამდენიმე წუთში დააკავეს. დაჭრილი კოსტა სანიკიძე სასწრაფოდ ახმარებამ საავადმყოფოში გადაიყვანა, სადაც მას გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა. დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი განზრახ მკვლელობის მცდელობის ბრალდები დაკავებულს წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. ამ დრომდე უცნობია დანაშაულის მოტივი. 22 მილიარდ 700 მილიონი ლარი საქართველოს ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი საბოლოო ვერსიაში 165 მილიონი ლარითაა გაზრდილი, საიდანაც 130 რეგიონების პროექტების დაფინანსებას მოხმარდება. დამატებით 15 მილიონი გამოყოფილია სტიქიით დაზარალებული გურიისთვის, ცალკე მიმართულება მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები. 70 მილიონი ლარი ანაკლიის პორტზე დაიხარჯება, ამდენივე კი ახალი აეროპორტისთვის, ხოლო სატრანზიტო პროექტებისთვის ბიუჯეტში 3 მილიარდ 400 მილიონი ლარია გამოყოფილი. 2024 წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტის საბოლოო ვერსია მთავრობამ დღეს განხილა და მიმდინარე თვის ბოლომდე პარლამენტში გადააგზავნეს. მომავალი წლის ბიუჯეტი 28 მილიარდ 760 მილიონ ლარს შეადგენს. დოკუმენტში რეალური ეკონომიკური ზრდა 5%-ზეა გათვლილი. ბიუჯეტის დეფიციტი 2.5%-ს შეადგენს. მთავრობის ვალის მაჩვენებელი კი მთლიანი შიდა პროდუქტის 38%-ის ფარგლებშია. 2024 წლის ბიუჯეტი კონსერვატიულად არის დაგეგმილი, თუმცა ამ პირობებშიც ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტი 86 მილიარდი ლარია. ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვარიანტში ხარჯვითი ნაწილი 165 მილიონი ლარით გაიზრდება. აქედან უდიდესი ნაწილი 130 მილიონი ლარი რეგიონების პროექტების დაფინანსებას მოხმარდება. საბოლოოდ რეგიონული ფონდი 580 მილიონი ლარი გახდება. დამატებით 15 მილიონი ლარი გამოიყოფა გურიაში იმ ოჯახების კომპენსაციებისთვის, ვისი სახლებიც სტიქიის დროს დაზიანდა. 2012 წელს მთელი ქვეყნის ეკონომიკა იყო 27 მილიარდი ლარი დაახლოებით. ანუ ქვეყნის ეროვნული ეკონომიკა სამჯერ გაიზარდა ბოლო 12 წელიწადში, 11 წელიწადში, ესე შეიძლება ითქვას. 86 მილიარდი ლარი და დოლარში 8500 დოლარს გადააჭარბებს უკვე. ერთ მოსახლეს გადაანგარიშებით, პერ კაპიტა იქნება 8500 დოლარი. აკაც დოლარში გვაქვს გაორმაგება ბოლო 11 წელიწადში. ჩვენი პროგნოზით უკვე 27 წელს ქვეყნის ეკონომიკა იქნება 108 მილიარდი ლარი, ესეც მინიმუმ ასეთი პროგნოზი გვაქვს ჩვენ და ერთ მოსახლეს გადაანგარიშებით თითქმის 11000 დოლარს მიაღწევს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი არის ბოლო პერიოდში. ამ პარამეტრებით გამომდინარე 28 წლის საერთო ნაერთი ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი იქნება 28 მილიარდ 760 მილიონ ლარი. ყველა მიმართულებით ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა, ძალიან მნიშვნელოვანი ხელშესახები ინიციატივები დავაანონსე და ამ ყველაფერს ამ პროექტებს განვახორციელებთ. 28 წელს, მათ შორის პენსიების ზრდა, საჯარო სექტორში დასაქმებული ხელფასების ზრდა, 600 მილიონამდე დამატებით გაუზარდეთ განათლებას, რომელიც მოხმარდება მასაულების ხელფასების დაზრდა, სკოლების, ბაღების მშენებლობას, ბაღები ცალკე უნდა აღნიშნოთ, სკოლების მშენებლობას და რეაბილიტაციას. ყველა მიმართულებით მნიშვნელოვანი ხელშესახები სიახლეებით და ზრუნველი უქნება 28 წელს. ფიქრობ, რომ ჩვენ გვაქვს ფისკალური თვალსაზრისით და ეკონომიკური თვალსაზრისით დაბალანსებული ხო პროგრამების შინაარსით საკმაოდ საინტერესო ბიუჯეტი, რომელიც მომდევნო წელს აისახება ჩვენი მოსახლეობის უდიდეს ნაწილზე და რა თქმა უნდა ხელშეუწყობს ქვეყნის ეკონომიკის შემდგომ განვითარებასაც. ბიუჯეტში გაწერილია პრიორიტეტული მიმართულებები: 400,000 პენსიონერი 2024 წელს ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებს უფასოდ მიიღებს.
გათვალისწინებულია ონკოლოგიური პაციენტების ადრეული კვლევების დაფინანსებაც. ჯანდაცვის ბიუჯეტით უკვე განსაზღვრულია პენსიების ზრდაც. 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერები 50 ლარით გაზრდილ პენსიას 415 ლარს აიღებენ. ამ კატეგორიის პენსიონერებისთვის, რომლებიც მაღალმთიან დასახლებებში ცხოვრობენ, პენსია 500 ლარი გახდება. 70 წლამდე პირთა პენსია 315 ლარი იქნება. 380 ლარს მიიღებენ 70 წლამდე პენსიონერები მაღალმთიან რაიონებში. Შედარებისთვის 2012 წელს პენსია მხოლოდ 110 და 125 ლარი იყო. Გაზრდილ პენსიას მიიღებენ ყოფილი პოლიციელები, ჯარისკაცები და სამხედრო მოსამსახურეები. მაქსიმალური ზღვარი 560 ლარიდან 1000 ლარამდე გაიზრდება. Საშუალოდ 20%-ით გაიზრდება ნამსახურების თითოეულ წელზე გათვლილი თანხის მოცულობა. Სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპულთა ოჯახების კომპენსაცია კი 1000-დან 1200 ლარამდე მოიმატებს. 150 მილიონი ლარით იზრდება ეკონომიკის სამინისტროს ბიუჯეტი და ჯამში 800 მილიონი გახდება. 2012 წელთან შედარებით სამინისტროს შემოსავლები 326 მილიონი ლარით არის გაზრდილი. 2024 წელს იზრდება პენსიები, იზრდება სოციალური გასაცემლები 600 მილიონამ ლარამდე თანხა დაემატება განათლების ბიუჯეტს. დაახლოებით 250 მილიონი ლარი იყო დამატებით გათვალისწინებული თავდაცვასა და უსაფრთხოებაზე, ინფრასტრუქტურის განვითარებაზე ჯამში იქ წელს მიმართება 6.7 მილიარდი ლარი და ასევე მნიშვნელოვანი ზრდები იყო სხვადასხვა პროგრამებში ეკონომიკური პროგრამების და ეკონომიკური განვითარების მიმართულებით. Თარობის ხდომაზე ბიუჯეტზე მსჯელობის დროს პრემიერმა თქვა, რომ ქვეყანას 7%-იანი ეკონომიკური ზრდა აქვს. Ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით რეკორდულია დასაქმების მაჩვენებელიც, რაც მთავრობის წორი და მშვიდობიანი პოლიტიკის შედეგია. ჩვენ წელს 7%-იანი ეკონომიკური ზრდა გვაქვს, ახლა ძალიან კარგი ტენდენციებია, ეს მნიშვნელოვანი რომ შევინარჩუნდეს ეს პოზიტიური დინამიკა. წელს ყველა კვარტალში გაიზარდა დასაქმებულთა რაოდენობა. მესამე კვარტალშიც გაიზარდა, მეორეშიც, პირველშიც ყველგან მნიშვნელოვანი ზრდა ჰქონდა და რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია დასაქმებულთა რაოდენობა ქვეყანაში. 1.366 მილიონი დასაქმებული არის დღეს ქვეყანაში. ეს ოფიციალურად რაც არის საქსატის მიხედვით გამქვეყნებული ინფორმაცია. და ასევე რეკორდულია დასაქმების დონეც. აი ეს მოიტანა ბოლო წლებში ჩვენი მთავრობის მიერ გადგმულმა ზორმა პოლიტიკამ, იმ ნაბიჯებმა, რომელიც ჩვენ გადავდგით, იმ მშვიდობის პოლიტიკამ, რომელიც ჩვენ გვაქვს, თორემ დღეს რომ ყოფილიყო სხვა წინა ხელისუფლება და წინა მთავრობა, რა თქმა უნდა, დღეს მშვიდობაც არ იქნებოდა, არც ეკონომიკურიც და არაფერი არ იქნებოდა. ქვეყანას ისინი მეორე და საბოლოოდ დააქცევდნენ და გაანადგურებდნენ, როგორც მათ ერთხელ უკვე დაანგრიეს ეს ქვეყანა. 2024 წლის ბიუჯეტის საბოლოო ვერსია საკანონმდებლო ორგანო დეკემბრის ბოლოს დაამტკიცებს. Unda kondes tu ara mokhalakis shesadzlebloba sakutari sxeulis siktvilis shemdeg gankargos. Opozitsioneri deputati Khatuna Samidze tvlis rom krematsiis sashualeba mokhalakeebs sakartveloshits unda khkondet. Tumtsa am initsiativa mkhardaqera verts opozitsioner kolegebshi moipova da verts martvel partiashi. Kartuli otsneba ambobs rom es populisturi motkhovna romelis pirvel rikshi saeklesio dogmebs etsinaaldegeba. Opozitsiis natsilistvis ki akhla krematsiaze mzhjelobis dro araris. Წარმოდგენილი კანონპროექტი პირველ რიგში არის ჩვენი რელიგიის საწინააღმდეგო. განათლების კომიტეტის თავმჯდომარე, მისი ოპონენტი, ხათუნა სამნიძის ახალ საკანონმდებლო ინიციატივას გულისხმობს. რესპუბლიკური პარტიის ლიდერი ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებას, კრემაციის სერვისის დარეგულირებას ითხოვს. კიმი მიქანაძე ამბობს, რომ ოპოზიციონერი დეპუტატის მოთხოვნა საეკლესიო დოგმებს ეწინააღმდეგება. ეს არის ეკლესიის წინააღმდეგ პირდაპირი გალაშქრება, შეიძლება ასე ითქვას. ადამიანი, პარლამენტის წევრი იცლის იმისთვის, რომ შემოიტანოს სრულიად პროვოკაციული არაფრის მომცემი და რაც მთავარია ეკლესიის საწინააღმდეგოდ მიმართული კანონპროექტი. თავად ინიციატივის ავტორი კი არჩევანის თავისუფლებაზე საუბრობს და აცხადებს, რომ ყველა ადამიანს უნდა ქონდეს შესაძლებლობა განკარგოს სხეულის სიკვდილის შემდეგ. რელიგია მის წინააღმდეგი არ არის, თან ეს არის არჩევანის თავისუფლება და არავის არავალებს. არიან ადამიანები, რომლებსაც ეს რელიგია პირიქით ითხოვს ამას, ხო? არიან ასეთი ჯგუფები ჩვენ ქვეყანაში. იმიტომ ვუსვამ ხაზს, რომ ეს არჩევანის თავისუფლება, რომ ეს არ არის არავისთვის სავალდებულო. ვისაც სურს, ამას გააკეთებს. ვისაც არ სურს, არ გააკეთებს. ვისთვისაც ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და მისი ოჯახის წევრის ანდერძის შესრულება უნდა, ამას გააკეთებს.
სამნიძის ინიციატივა მხარდაჭერა სავარაუდოდ ვერც ოპოზიციაში მოიპოვებს. მართველი გუნდის გარდა პოლიტიკური პარტიების ნაწილის ფიქრობს, რომ კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებების საჭიროება დღის წესრიგში არ დგას. დღეს იმხელა გამოწვევების წინაშე ვართ. ამ ქვეყანაში საკანონმდებლო ცვლილებების ნაწილში, მათ შორის, რომელიც აუცილებელი ამ ქვეყნის მომავლისათვის, პირველ რიგში ევროპული მომავლის უზრუნველსაყოფად და ამ ნაწილში მიმართოთ ძალისხმევა, ვიდრე რაღაცა ისეთი თემების შემოტანი საკანონმდებლო სივრცეში, რომელსაც საზოგადოებრივი კონსენსუსი შეიძლება ძალიან რთული ჩამოსაყალიბებელი იყოს. მგონია, რომ ეს საკითხი დღეს საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი. მე ხათონა სამნიძის ინიციატივასთან დაკავშირებით საპრეტენზიო არაფერი მექნებოდა, ვისაც როგორც უნდა ისე უნდა განახორციელოს საკუთარი დაკრძალვის ცერემონიალი, უბრალოდ ერთი პრობლემა არის. როგორც მე ქალბატონმა ხათუნამ მითხრა, დღეს არაფრით არ არის აკრძალული კრემატორიუმების აშენება, ესე რომ ვთქვათ. უბრალოდ ამით რატომღაც არავინ არ არის დაკავებული და ქალბატონი ხათუნა ითხოვს სალიცენზიო სანებართო სფეროს დაემატოს ეს. სალიცენზიო სფეროს, ანუ რეგულირების და ბიუროკრატიის შემოღება ამ დარგის განვითარებას ხელს არ შეუწყობს. ოპოზიციონერი დეპუტატის ინიციატივა შინაარსობრივად მიუღებელია ქართული ოცნებისთვის. სახელისუფლებო გუნდის წევრები აცხადებენ, რომ ხათუნა სამნიძე პროვოკაციული გზით პოლიტიკური რეიტინგის გაზრდას ცდილობს. მე მაინც პროვოკაციული მგონია, ცოტა ახალი თემის ამოწევის სურვილია სამნიძე ხათუნა ჩემი პიროვნული დამოკიდებულების მიუხედავად. პიროვნებასთან, როგორც პარტიული სუბიექტი, როგორც პოლიტიკოსი, არავის აღარ აინტერესებს და რა საკურველია მისი სახელი თუ გაჟღერდება, რესპუბლიკელები, რესპუბლიკური პარტიის თემა თუ გაჟღერდება ესეთ კონტექსში, როგორც არის თქვა ტრადიციული დაკრძალვის წინააღმდეგ გამოსვლა, ან თუნდაც წმინდანების ლანძღვა ეკლესიასთან დაპირისპირება, ეს თემები არის, რომელიც ამ პარტიებს და ამ პოლიტიკურ სუბიექტებს აცოცხლებს. რადიკალურ ოპოზიციონერ პარლამენტის წევრს აქვს სურვილი, რომ კრემაციასთან დაკავშირებით ინიცირება მოახდინოს საქართველოს პარლამენტში, ამ პირობებში, ამ გამოწვევებში, ამ ქვეყანაში, ასეთი ტრადიციული წესის მქონე ქვეყანაში, უკვე ნიშნავს იმას, რომ ხარ გაკოტრებული და ეძებს რაღაც საკითხს, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს რაღაცა შიდა ხმაური ქვეყანაში. ლიცენზიებისა და ნებართვის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებით უნდა გაიწეროს ნეშტის დაკრძალვისა და მასთან დაკავშირებული საქმიანობების ლიცენზიის წესები და პირობები. გასულ კვირას საკითხი დარგობრივი კომიტეტის ხდომაზე განიხილეს, თუმცა კენჭის ყრა დამატებითი კონსულტაციების გამართვის მიზნით გადაიდო. უკრაინაში ომის დაწყებიდან თითქმის ორი წლის თავზე კიევსა და მოსკოვს შორის მიმდინარე მოლაპარაკებებზე სულ უფრო მეტი დეტალი ხდება ცნობილი. ვლადიმერ პუტინის შეთავაზებაზე ვლადიმერ ზელენსკის პარტიის ხალხის მსახურის ლიდერი დავით არახამი ალაპარაკდა. წარმოშობით ქართველმა უკრაინელმა პოლიტიკოსმა განაცხადა, რომ რუსეთი უკრაინას ნეიტრალიტეტის გამოცხადების შემთხვევაში ომის შეწყვეტის პირობას აძლევდა, თუმცა კიევი არ დათანხმდა. მიზეზი დავით არახამიას განცხადებით დიდი ბრიტანეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი გახდა, რომაც კიევს ურჩია, რომ მოსკოვის სიტყვას არ ენდოს. არახამიას აღიარებას კომენტარები ქართულ პოლიტიკაშიც მოხვა. ხალხის მსახურს ხალხის ძალა აკრიტიკებს და აცხადებს, რომ უკრაინის მართველი პარტიის ფრაქციის ლიდერის სიტყვები კიდევ ერთი დასტურია, რომ ზელენსკის ხელისუფლებამ ქვეყანას ფართომასშტაბიანი ომი არააცილა. ჩვენ კიდევ ერთხელ დავწმუნდით იმაში, რომ ხალხის ძალის პოლიტიკა იყო და არის სწორი. მოძრაობა ხალხის ძალა უკრაინელი მაღალჩინოსნის განცხადებას ხელისუფლების მართებული სამშვიდობო პოლიტიკის დასტურად მიიჩნევს. საუბარია რადას მართველი ფრაქციის თავმჯდომარის ინტერვიუზე, სადაც დავით არახამიამ თქვა, რომ რუსეთი უკრაინის ნეიტრალიტეტის შემთხვევაში ომის შეჩერების პირობას იძლეოდა, თუმცა მოლაპარაკებებიდან დაბრუნების შემდეგ ბრიტანეთის იმდროინდელმა პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონმა კიევს ომის გაგრძელება ურჩია და ოკუპანტების სიტყვის სანდოობაში ეჭვი შეიტანა. ხალხის ძალაში არ გამორიცხავენ, რომ დროთა განმავლობაში ამ კუთხით მეტი ინფორმაცია გასაჯაროვდეს. ამ ინტერვიუმ არისტოვიჩის განცხადებებმა და ბევრმა კიდე სხვა უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებებმა დაადასტურეს ის, თუ რას გადაურჩა საქართველო და სამწუხაროდ რას ვერ გადაურჩა უკრაინა. ეს არის ომი. როდესაც სტამბოლიდან დაუბრუნდით, ბორის ჯონსონი ჩამოვიდა კიევში და თქვა, რომ არაფერს ხელს არ მოვაწერდით და ვიომებდით.
Arahamias este განცხადება დაფიქრების საფუძველს აჩენს მართველი პარტიის წევრებისთვის. Ქართულ ოცნებაში აქცენტს მშვიდობის აუცილებლობაზე აკეთებენ. Ამბობენ, რომ ოფიციალური კიევის მხრიდან ახლა გაკეთებული განმარტებები დაგვიანებულია, რადგან უკრაინა მასშტაბურ ომს თავივე რა არიდა. Საკმაოდ ტრაგიკული განცხადება, ალბათ უპირიანი იქნებოდა, რომ ამაზე უფრო ადრე ესაუბრა და საზოგადოებასთან, ვიდრე ახლა და ცალკეულ ჟურნალისტებთან. Მე არ მგონია, რომ ახლა მიზანს შეწონილი იყოს ამ საკითხის გავრცობა. Ეს კიდევ ერთი დასტურია პრაქტიკულად იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლების მიერ არჩეული გზა ამ საკითხებთან დაკავშირებით, მსგავს საკითხებთან დაკავშირებით, არის ერთმნიშვნელოვნად სწორი. მართველი გუნდის რიტორიკას სპეკულაციურს უწოდებენ ოპოზიციაში. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, რუსეთი შეთანხმებებს არასოდეს ასრულებს. შესაბამისად, არახამიას სიტყვების ინტერპრეტირება არასწორია. არავითარი აზრი არა აქვს ახლა რაღაც ის განხილვას იმასთან დაკავშირებით, რა შეთანხმება შეიძლება დადებულიყო რუსეთსა და უკრაინას შორის იმ მოლაპარაკებაში, სადაც რუსეთი აშკარად ბლეფობდა. Მე არა ვარ დარწმუნებული, რომ იმ დროს ვთქვათ ხელი უნდა მოეწერათ იმაზე, რომ უკრაინა არასდროს არ იმოძრავებდა დასავლეთისკენ. და სწორი იყო თუ არასწორი იყო, ამას ალბათ გარკვეული დროის გასვლა გვაჩვენებს. ფრთხილი, დამოუკიდებელი და პრაგმატული პოლიტიკა. ქართული ოცნების ლიდერების აზრით, ქვეყანა სტაბილურობა სწორედ ამ მიდგომამ შეუნარჩუნა. მართველ გუნდში ამბობენ, რომ უკრაინის შიდა პოლიტიკის გარჩევა არ სურ, თუმცა არახამიას სიტყვები და ქართული ოპოზიციის მხრიდან მისი გამართლების მცდელობა ოცნებისთვის კითხვებს აჩენს. ეს უკვე არის თავად უკრაინის ხელისუფლებაში და მათ მიერ გახმოვანებული ახალი მყარი უტყუარი მტკიცებულება, რაც გადარჩა ეს ქვეყანა, რაც ჩვენ ამ ხელისუფლების პირობებში და არა მხოლოდ ხელისუფლებამ, რომ არა ხალხის სიბრძნე, ჩვენ ამას ასე ღირსებით, ამაყად, ორფეხზე დგომით და ამას ხო შემთხვევით არ ვამბობ, ვერ მოვახერხებთ, რაც მოვახერხეთ და რასაც მოვახერხეთ მომავალში. ასეთი ტიპის განცხადებები ახლა არ არის ნამდვილად გასაკვირი, როდესაც ვითარება ურთულესია და ვხედავთ სხვადასხვა წინააღმდეგობრივ განცხადებებს პოლიტიკოსების მხრიდან. ეს პირველ რიგში მათი საზოგადოების შეფასების საგანი გახდება. მასშტაბიანი სამხედრო აგრესია რუსეთმა უკრაინის ტერიტორიაზე 2022 წლის 24 თებერვალს დაიწყო. ომი უკვე 2 წელია გრძელდება და მას 10,000-ობით სამხედროსთან ერთად 1,000-ობით მშვიდობიანი მოქალაქის სიცოცხლე ემსხვერპლა. ამასისა და ისრაელის 20-დღიანი ზავის ბოლო დღე რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ კატარის შუამავლობით მხარეებმა ახალ შეთანხმებას მიაღწიეს, რომლის თანახმადაც ცეცხლი ღაზის სექტორში კიდევ 2 დღე იქნება შეწყვეტილი. ცნობილია პირობებიც, ჰამასი თითო დღეს 10 მძევალს გაათავისუფლებს, სანაცვლოდ კი თელავევისგან 30 პალესტინელ პატიმარს ითხოვს. 20:60-ზე ასეთია ახალი გარიგება, რომელიც ჯერ ოფიციალურად ისრაელის ომის კაბინეტს არ დაუდასტურებია. ჯერ კი ძველი შეთანხმება მოქმედებს, რომლის მიხედვითაც ღამის 12 საათამდე ისრაელმა ტერორისტებისგან 11 მძევალი უნდა მიიღოს, სანაცვლოდ კი ციხის კარებს 33 პალესტინელს გაუღებს. ჰამასის სიაში დაუზუსტებელი ინფორმაციით 9 ბავშვი და 2 ხანდაზმული ქალია, რამაც ისრაელს ეჭვი გაუჩინა, რომ ტერორისტები ბავშვებს დედების გარეშე აბრუნებენ. სულ ბოლო 3 დღის განმავლობაში ჰამასმა ისრაელის 29 და სხვა ქვეყნის 19 მოქალაქე გაათავისუფლა, თელავივმა კი სანაცვლოდ 117 პალესტინელი დააბრუნა ღაზის სექტორში. 50 დღიანი ტყვეობა კიდევ 17 ადამიანისთვის დასრულდა. გათავისუფლებულთაგან 14 ისრაელის, ხოლო 3 უცხო ქვეყნის მოქალაქეა. მძევალთა ნაწილს ფიზიკური დაზიანებები აქვს, ისინი რეაბილიტაციას საავადმყოფოში გადიან. გათავისუფლებულთა უმრავლესობა ბავშვია, მათ შორის 9 წლის ემილი, რომელიც მამას მოკლული ეგონა. ემილი ტერორისტების ტყვეობიდან დაგვიბრუნდა, მან წონაში საგრძნობლად დაიკლო. ის შეშინებულია, ძალიან ცოტას ლაპარაკობს. ველოდებით მისი დედისა და სხვა ტყვეების გათავისუფლებას. ბავშვების დასახვედრად ისრაელის მთავრობა საგანგებოდ მოემზადა. მცირეწლოვნებისთვის სპეციალურად შექმნილი გარემო და ფსიქოლოგების დახმარება ფაქტობრივად საზღვრის გადმოკვეთისთანავე იყო უზრუნველყოფილი. თვენახევრის წინ გატაცებულებს განსაკუთრებული დახვედრა მოუწყვეს რიგითმა ისრაელელებმა. 9 children. გათავისუფლებულ მძევლებს შორის 9 ბავშვია. 6 მათგანს 7 ოქტომბერს ტერორისტებმა მინიმუმ 1 მშობელი მოუკლეს. სისასტიკის ნათელი მაგალითია ებიგეილი. ის გუშინ წინ 4 წლის გახდა. მისი მშობლები ჰამასმა დახვრიტა. ჩვენ მზად ვართ გავაგზავნოთ მოლაპარაკებების სხვა პირთა გათავისუფლების მიზნით. მოლაპარაკებების პირობები, რომელსაც ისრაელი ჰამას თავაზობს, უცვლელია. ცეცხლის შეწყვეტის დამატებით 24 საათიანი პერიოდი 10 გათავისუფლებული მძევლის სანაცვლოდ. დასავლური მედიის ინფორმაცია
ინფორმაციი ტერორისტული ორგანიზაციას შესაძლო ამ წინადადებას დათანხმდეს. პროცესის დასრულების შემდეგ ოპერაციას მთელი ძალით გავაგრძელებთ. ეს გადახედვას არ ექვემდებარება. ჩვენ დასახულ მიზნებს აუცილებლად მივახცევთ. გავანადგურებთ ამას. ღაზა იქნება ის, რაც ყოველთვის იყო და ყველა ჩვენი გატაცებული იქნება თავისუფალი. ისრაელის ციხე დატოვა და თავისუფალია 117 პალესტინელი ქალი და არასრულწლოვანი. პირები, რომლებიც ჰამასის მტკიცებით გისოსებს მიღმა უდანაშაულოდ იმყოფებოდნენ. საპირისპირო სამტკიცებს ისრაელის მედია, ტელეგრამ არხებზე გავრცელებულ ვიდეო რგოლში, ნაჩვენებია შეთანხმების ფარგლებში გათავისუფლებულ ყოფილ მსჯავრდებულთა უმრავლესობა, ასევე დანაშაულებები, რომელთა გამოც ისინი დააკავეს. ამის მიუხედავად, პალესტინა მსოფლიოსგან ისრაელზე ზეწოლას ითხოვს, რომ საბრძოლო მოქმედებები არ განახლდეს. განცხადება საგარეო საქმეთა მინისტრმა ბარსელონაში გააკეთა, სადაც ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის გაგრძელების აუცილებლობაზე მსჯელობენ. ყველანი ვმუშაობთ იმისთვის, რომ მშვიდობა გაგრძელდეს, რაც შეიძლება დიდხანს, ერთი, ორი ან თუნდაც სამი დღით. თითოეულ დღეს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ეს სისხლის ხვრის თავიდან აცილების ერთადერთი გზაა. ცხედრების თვლა უნდა დასრულდეს. ჯერჯერობით ითვლიან მძევლებს და პატიმრებს. ისრაელის მთავრობის მტკიცებით ჰამასის ტყვეობაში კიდევ 180 ადამიანი რჩება. როგორც მოსალოდნელია, მათგან 11 დღეს გათავისუფლდება. თუმცა ტერორისტული ორგანიზაციის მიერ წარმოდგენილი სია ისრაელისთვის მიუღებელია. თავის მხრივ გათავისუფლებულ პატიმართა სიასთან პრეტენზიები აქვს ჰამასსაც. მედიატორი ქვეყნების განცხადებით მიმდინარეობს აქტიური მუშაობა, რათა ტყვეთა გაცვლის პროცესი არ ჩაიშალოს. ასე იყო დღევანდელი დღე 27 ნოემბერი და კურიერი 9 საათზე. რამდენმე წუთში რუსთავი ორის ეთერს გადაცემა გააცნე და მოიგე განაგრძობს. ჩვენ კიდღეს ამ თვალს ფლობთ მუშაობას და ხვალამდე გემშვიდობით ნახვამდის. ნახვამდის.